Tizgarışıp, o gecene batıro ara peri arıktı bado. Çem skore başı, iko aseti, bedniyeri, tren uça mama matlam. Çvinda mama Gabrielis, katsını bam maşinari ko, atkom da çvinda na tağiyere bulu. Da çorun içitro, madliyere ba aris, erterti palaze didi satnoy bado. Tüton çvinda mama Gabrielis, berjeluk sene biya. Çentan sağvar şero, madilere ve martes kala adamiyans da itko da kolmero ay tundas arar sebo bidan arar o bidan ro ar sebo başı şemu bu kana o parma ar ve kavit da vard da çatçalı da sebo madlo de tunda kala yu siket hisatvi sırat ugu madla çöne am ar sebo biş şemdek da am kayak nur si çatçalı şiş şemu sli şemdek. Mama Gabrielis biyografiyadan çöne çitro ას 6 კლასის განათლება აქვს მიღებული, მაგრამ მამა გაბრიელთან დაახლოების შემდეგ ბერჯელ ოფსულ ვარ გაკვირვებაში, რომ საიდან ჰქონდა ასეთი უზარმაზარი ცოდნა. აი ერთ ამბავს გავიხსენებ. დღესასწაულზე ვარ ჩასული სამთავროს დედათა მონასტერში, შედარებით ადრე ჩავედი წირვის დაწყებამდე და მამა გაბრიელი მეუბნება ზიარებისთვის ხო ხარ მზად და ხო ზიარებიოდ? მე ვთქვი რომ ზიარების როცები არ მაქვს საკითხული მამა გაბრიელი მეთქინდა. Maşino drog vaksu mainço da ay çevirdi. Tazarşı, xoda yertat savi gitxot ziyarebis loçevi oda. Tazarşı roşe mi kana, ambiyon tan mi mi kana da, ak davi çok oto da, şem cigni çay gitxe me mogis onu da. Gitxul oldi, ziyarebis loçevis. Magra, tanda tanda me çom uklebis tri limitoro, didi loçevars mogis sene batı da, am xanzili periyodis ganolvaşı surta çok eliro bi xavi. Şef çıktı da mı muhlebist gelme şema çıktı da mama Gabriel çıktı da uçtu da. Şuida çoğule brivat, hovel bari, rayme şef çıktı bulu biskareşe, idga da bismenta rasap çıktı kolu dedi. Sota kanşı mavida mastan erterti monazoni romelmat rahat şey kitka. Da mama Gabriel'i mis mimart am asuhi sambavşi ro kada erto da esa ubrobo da ვისარგებლეთ თითქოს ახლა უხერხული ამის თითქო, მაგრამ ახალდაწყებული მქონდა საერთოდ ეს ამბები თანდათან შემოვდიოდი აი ეკლესიური ცხოვრების ფერხულშიო თუ შეიძლება ასე ითქვას და თან მუხლები რო ძალიან მტკიოდა ვიფიქრე რომ ვისარგებლებ ამ მომენტზე და რამდენიმე გვერდს გამოვტოვებ და გავაგრძელებ ის ზიარების როცებს რომ მალე დასრულდეს რომ მალე ავდგეთ და დავისვენო ამ ტკივილისგან მეთქინ და ერთი ორი ფურცელი თუ შეიძლება ცოტა მეტი არ მახსოვს ზუსტად გამოვტოვე გადამშალი ძიგნი და როგორც კი გავაგრძელე ლოცვა უცებ მამა გაბრიელის სხვა მესმის გაჩერდიო მიატოვა მასთან საუბარი ვისაც ესაუბრებოდა მოვიდა ისევ ჩემთან და მეუბნება რომ აკო ფურცელი აკლია ალბათო წიგსო ხო და რახანო ლოცვა გამოტოვებული არისო იმ გამოტოვებულს მე ვიტყვი და დაიჩოქა ისევ და გააგრძელა ზუსტად იმ ადგილიდან საიდანაც მე შევწყვიტე ლოცვა და აი რამდენიმე ფურცელით გადავედითი გააგრძელა და რო ლოცულობდა თან ხელების საწევი და რაღაც ისე ლამაზად და ისე საყვარლად და ისეთი გამოთქმი და შეუცდარა და წინ სპეციალურად თვალს ვაყოლებდი თან რომ მე ვთქვი აბა როგორ და სიტყვა სიტყვით რომ იყვებოდა განცვიფრებაში მოვიდიოდი რომ აი 6 კლასი აქვს დამთავრებული მამა გაბრიელს მერე რა როდის საად რანაირად აი როგორ შეიძლება ადამიანმა ასე ყველაფრის შესახებ ყველაფერი იცოდეს და უშეცდომოდ და აი ამ გაკვირვებიდან დიდი ხანი ვერ გამოვედი და არა მარტო ჩემთვის არამედ მამა გაბრიელთან ვინც ხშირად იმყოფებოდა ყველაფრის ყველასთვის ცნობილია რომ მამა გაბრიელი თითქმის არ იკვებებოდა და გვიკვირდა რომ ძალა ენერგია სითბო ადამიანური შესაძლებლობები ყოველივე ჩვენზე მეტი ჰქონდა და საიდან ეს და როგორ და ამ საკურველების შესახებ რომ დავრწმუნდი რომ ეს მართლაც ასე იყო მრავალგზის ურთიერთობის და შეხვედრების შემდეგ ვეღარ ვითმედი და ამის შესახებ ბევრ ახლობელთან და ნაცნობთან უცნობთან ყვებოდი რომ აი ადამიანი ასე არსებობს ასეთი შესაძლებლობით არის და დაინტერესდა ერთი ორი ახლობელი და მითხრეს რომ აბა ჩვენს გაგვაცანი ეს ადამიანიო და მეც გამიხარდა რომ მინდოდა რომ თვითონ ეხილათ ასეთი საკვირველება და მივედით მამა გაბრიელთან მამა გაბრიელის კელიასთან რომ მივიდოდა ადამიანი იქ იყო ასეთი ჩვეული წესი რომ
ყველა ითხო და უფალო იესო ქრისტე ძეოხთისავე შემიწალე მეწოდველი. Თუ შიგნიდან გამოგძახებ და მამა გაბრიელის ამინ ამ სიტყვას, ეს იყო ნიშანი, რომ შეგვეძლო შევსულიყავით მასთან და რომ მივედით ახლა კელიასთან, რა თქმა უნდა, მე ამ ლოცვის თქმა დავიწყე და თან სანამ დავამთავრებდი, მესმის რაღაცა ხაკუნი სხვა თითქოს ისე, რომ აი ჯამზე რო კოვს უსვამს არტინ ხო და გულში გავიფიქრე, ნეტა მანდა მაინც ეხლა ხო არ ჯამს, რამეს თავი არ მომეჭრას ამ ადამიანებთან რამდენი მათ ნალაპარაკი ამ საკითხზე და რას იფიქრებენ მეთქი და ვინატრე რომ როგორც ხანდახან მომხდარა რომ ამინი არ უთქვია და დავლოდები ვარ და გარეთ გავჭერებული ვარ, ნეტა ახლაც არ ითხოვდეს ამინს მეთქი რომ რაღაც თითქოს გულმა მიგძურო საჭმელჩამ და მანდა მაინც ახლა და ამინ უფრო დიდი ხმით გამოგზახა იქედან რომ ესე იგი შევსულიყავით და რა ვხედავ მე არც მინახავს მანამდე სიმკელიაში ასეთი დიდი ჯამი და რაღაც დიდი ალუმინის კოვზი კიდე ხო და მართლაც რაღაცა თითქოს სუპივით მონარჩენი იყო ამ ჯამზე და იმას უსელზე და უესალმა დავბრძანდით 400 სტუმრებს და თან შესთავაზა და თვითონაც ასე თქვა რომ აი დღეს რაღაც გელივით მომშივდა ზედმეტათო თან დააყოლა თითქოს სხვა დროს ზომიერად ჩამდო და რაღაც გელივით მომშივდა და კიდევ მინდაო რომ ცოტა იმას ავკრო თქვენ ცხვარინებებთო თქვენ რო დაგისა და ამ ხარფა გადმომხედეს ხარ мама გაბრიელს დაუწეს ყურება ხარ ვეღარ გაერბნენ რა ხდებოდა და ისეთი წარმოდგენა შეექმნათ რომ თითქოს მე ტყუილებს ვლაპარაკობდი და რაღაცას ვედებოდი ღობეყორეს შემრცხვა მოკლედ ძალიან ძალიან განვიცადე სიმწრის ოღმა დამასხა ვიფიქრე რომ ნეტა საერთოდ არ წამომეყვანა ეს ხალხი აქ მეთქი შემდეგ ისინი მალევე დაემშვიდა აღარ ჩათვალენ საჭიროდ იქ გაჩერება საუბრები რაღაცები თავიდან კი დავაინტერესე ამ კუთხით და მაგრამ ეს რომ დაინახეს ამბავი მოუნდათ რომ მალე წასულიყვნენ და მე კიდევ მინდა რომ ჩემ გულში რა გულისხმობაც მაქვს ის როგორღაც გამოვთქვა მორიდებით უთხრა мама გაბრიელს რომ мама გაბრიელ რატო შემარცხვინე აი რატო გავიცი რომ ეს სპეციალურად გააკეთე მაგრამ რატო რისთვის იყო ეს საჭირო ამ დროს თვითონ თქვა რომ აბა ხაერზე გავიდეთო გარეთო ცოტა ხნითო და სკამები გამატანენ ერთი ორი სკამი გამობრძანდა თვითონაც დავჯექით მე ხმას არ ვიღებ მინდა რომ რაღაც აი კითხო ამის შესახებ და უცებ თვითონ იწყებს ლაპარაკს რომ ოთარიო იყო ერთიო კარგი ბერიო ჩემნაირი მსუნაგი კი არაო და გაუმაძღარიო ტკიცე მარხველი ბერიო და რომელსაცო თანო წალმანგი აწუხებდო ამ წალმანგს მე მივაქციე ყურადღება რომ мама გაბრიელიც წალმანგით ხო და ეს მორჩილიო ვინც ყავდაო ენასო არასვენებდაო და თურმე ეს ადამიანი ასკეტურად რომ არქულობდაო და თითქმის არაფერს არღებულობდა საკვებსო აბანო ამის შესახებ ბევრ ადამიანებს მოუყვოდ და ერთხელაცო მასთანო მიიყვანაო დაინტერესებული პირები რომ ყოველივე ეს თავისი თვალით ერახაო და აიო ამ ბერმა რა მოაწყო დიდი შოთისპურიო დაიკავა ცალხელშიო მეორე ხელში დიდი ყველის ნაჭერიო ხო და ხან ერთ მაჩო ხან პირჭერ და თითქოს რომ აი ვერ ძღებოდა ისეთი ბოშემ ის ადამიანებიო გაკვირებული უყურებდნენ ამ საქციებს მე ადგილად წავიდნენო და მორჩილმაო კითხავ რომ რატო გააკეთე мама გაბრიელს ეს мама გაბრიელ არა ის არ ვიცი ახლა სასახელი იყო იქთან თო ხო და мама გაბრიელმა ითხრა რომ ასე უპასუხაო შვილო კარგად აიმახსოვრეო შენ კი ყველაფერი კარგი გინდაო ჩემთვისო მაგრამ რასაც მე 40 წელი მოვანდო მე შენ გინდო და ერთ დღეში დაგეკარგვინებია ის ჩემთვისო ამით ფაქტიურად მე გამცა პასუხი რომ თუ რატო მოიქცა ასე და რატო არ ეჩვენა მათ იმ მდგომარეობით, როგორც მე უხასიათებდი და ვეპყრობოდი მათ, რომ აი გაგაცნობ ადამიანს, მოღვაწეებს, რომელიც არ იკვებება და საერთოდ არაფერს არ ჭამს და არაფერს არ ღებულობს და ცნობლებრივი შესაძლებლობები გააჩნია მან. წავედით ქაშვეთის ეკლესიაში. იქ мама გაბრიელს შეხვდა ბევრი ნაცნობები, ახლობლები, რომლებიც ესალმებოდნენ კურთხევის აღებას, თხოვდნენ და мама გაბრიელიც ყველას როცავდა და ამით იყო თავდა ციოდა და ქუჩაშიც გარკვეული სიმაღლის თავი იდო და შემდეგ мама გაბრიელმა თქვა რომ ეხლა სამების ეკლესიაში გადავიდეთ ქაშვეთიდან და გამოვედით
წამოვედით და რომ საჯარო ბიბლიოთეკის გავლით მაგზაზე მაგ რო შეუხვიეთ, ხედავთ რომ მოპირდაპირე მხრიდან მოდის პატარა მანქანა და თან გვისიგნალებს რომ ახალ მამა გაბრიელი შაში მიდია და ქუჩის და ჩვენც ვას მიყვებოდით, განიშნებდა რომ გადავსული ხავით და ტროტუარი უფრო თოვლიანი იყო, იქ მანქანის გაყვანული გზა იყო და მამა გაბრიელი და ჩვენ აი გაყვანული გზაზე ამიტომ ვიდაიყავით ქუჩის შვანაცეთში მიუძღვებოდით, ხო და რო გვისიგნალებს და ჩვენ ვუთხარით მამა გაბრიელს, მამა გაბრიელი უხერხულია გადავიდეთ, იმიტომ რომ ძღოლი თანდათან აჩერებდა თავის მანქანას და უნდა შეგვეწუხებინა და გადავედით, გავაგზელეთ ჩვენი გზა, მაგრამ თლათ ისე სწრაფად ვერ გადავედით, რომ ძღოლს გაჩერება არ დასჯერებოდა თავისი მანქანის და რო გააჩერა, ცოტა რაღაცა მანამდის თითქოს ხედავდით, რომ რაღაცა სიტყვებს იძახდა. გინება არ გაგვიგია როგორც ასეთი, მაგრამ აშკარად რაღაცას გლაძღავდა, საყვედურს გვეუბნებოდა რომ რა ვეღარ გადახვედით ამ დეხანსოთ რაღაცა და როცა ჩვენ უკვე გადავედიდით, რომ საერთოდ ჩაუქრა მანქანა და ვეღარ ამუშავებდა და ჩვენ გავაგრძელეთ ჩვენი გზა და გვესმოდა ცდილობდა აემუშავებინა, აწვალებდა მანქანას, ვერ ამუშავებდა და ვერამდენჯერ ასე წვალებაში რო იყო თვითონ ჩვენ თითქმის ის ადგილი გავიარეთ ერთი 100 მეტრი და შემდეგ მამა გაბრიელმა გაგვაჩერა და მოუხედა და ხოც ხო ეყოფა უკვე ხოცოდვაო რომ ესა ხო და თითქოს აი დაისაჯასავით ის ადამიანი რაღაცა რო წაიბურწყონ, რაღაცა რო ისეთი სიტყვა გითხრა ჩვენს მიმართ უდიერი რაღაც სიტყვა და კი კი მამა გაბრიელ ცოდვა ვარაო ჩვენ ხარე და აბაო აწია ხელი ასე და მანქანის მიმართულებით სადაც ისღოლია აწვალე და მანქანა ქრისტეს სახელითო და გადასახა ჯვარი და მაშინვე უცებ ამუშავდა მანქანა და აი ზუსტად პიჟის გადასახვაზე და მამა გაბრიელის სიტყვებზე რომ დაიქოქე მანქანა აძრა მანქანა იმ ადამიანმა და წავიდა. მახსოვს ახლობლებთან ერთად მამა გაბრიელმა წაგუყარა ზედაზენზე მონასტერში და თან ვიცოდით რომ იქ 1-2 დღე უნდა დარჩენილიყავით. გზაზე ცუდი გზები იყო ადრე და თხრილები იყო და რაღაც ბორბალი ისე ჩამივარდა სიარულის დროს რომ ვაწვალებდი მანქანას, მაგრამ ვერ ამომხავდა იქედან და ვინც ისხდნენ ჩემთან მანქანაში აბა ნიკოლოზი იყო, ვერიკო მაჩიტაძე და ქეთინო ბექაური, კიდევ ერთი ადამიანი კაჭირებით იჯდა მანქანაში და ცდილობდნენ მოწოლოდნენ მანქანას და როგორღაც, მაგრამ ვერ ვახერხებდით, ძალა არ ყოფნიდა და ვერიკო მაჩიტაძემ, რომელიც იმ დროს საპატრიარქოს მთავარი ბუღალტერი იყო, ვითხრა რომ აქ ხო ჩემი ძმა არის ტაძრის წინამძღვარიო, მამა ბასილიო და ავალო და იმას ვეტყვიო და იქედან რომ გამომაყოლებსო, ბერებსო, მორჩილებსო და ერთიანი ძალითო უფრო ამოვიყვანთო მანქანასო და ავართო და ვერიკო რო წავიდა, ჩვენ ცოტა კიდევ ვეწვალეთ, მაგრამ რო აღარ გამოვიდა, გადმოვედით მანქანა და იქვე ახლომახლო ჰაერზე, სუთაერზე ჩამავჯექით და საუბრობდით და ცოტა მასში ძალიან მოიღრუბლა, თითქმის მთელიცა გაშავდა, თან საღამო ხანიც იყო, ჩამობნელ და შემდეგ ელვა, რაღაცა ისეთი ხმები და ვიგზენით რომ წვიმა აი თუ მივასრებდით მანქანაში ჩაჯდომას თითქოს და სირბილ-სირბილით გავიგეთ, ანუ მამა გაბრიელს ვეუბნებით ამ დროს რომ მამა გაბრიელ წამოდი, წამოდი ჩქარათარა დასვერდები და მამა გაბრიელს კი მოუხედე და როგორც იჯდა ისე ისე გაიგზოს, მაგრამ ჩვენ შეშინებულები ჩავჯექით მანქანაში რომ რაღაც ისეთი ხმაურიც ახლა კარიც ხო და ესე იგი ვიხსენებ და მე ყველას გვიკვირდა რომ ახლომახლო ახლა 10 მეტრის რადიუსში არ ვამბობ, ნუ გარკვეული სივრცის მანძილზე რომ მაგარი წვიმა იყო და იმ ტერიტორიაზე იმ დაახლოებით არ ვიცი ზუსტად რა რადიუსი როგორ თქვა, მაგრამ ერთი წვეთი ცვარი და ჩვენ უყურებთ ახლა ჩამოვა, ახლა დასვერდება მამა გაბრიელი, რატო არ გვიჯერებს, რატო არ მოდის რაღაცა და ამ ფიქრებში და ერთმანეთთან საუბარში რაღაცაში ბოლო-ბოლო აღმოჩნდა რომ აღარ წვიმდა და ჩვენ გადავედით პირიქი და ვცხვენოდა რომ მივატოვეთ მამა გაბრიელი და არ დავიჯერეთ, არ გავჭერდით ვის გვერდით
Kütkra, argaçuyunde bao, magar, ak argaçuyunde bao, magar. Vere ma, mainse, mankane bisken gavik etsi dedi. Ayet yasetik asaksene bile.